Kartuli Otsneba Tanakhma Kheli Moazaros Partiyata Ktsevis Tsesebis Deklaratsias, Tumtsa Erti Pirobit Tu Natsionaluri Mozdroba Beshumisa Da Didgoris Shemtkhovebs Ar Gaimeorobs. Deklaratsiis Shesadzlo Khelmozoraze Dges Gantskhadeba Koalitsiis Press Speakerma Gaaketa. Ნაციონალურმა მოძრაობამ ეს შეგეხება 17 პუნქტიანი დეკლარაცია ერთ პუნქტად გააერთიანა თავის მოწოდებაში, რაც ასევე მიგვაჩნია, რომ არ იყოს სწორი, რადგანაც ინიციატორისთვის უნდა დაგვეტოვებინა ინიციატივა. კოალიცია ქართული ოცნების სახელით მე ოფიციალურად ვაცხადებ, რომ საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება მზად არის შეუერთდეს ამ დეკლარაციას და ხელი მოაწეროს მასზე. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ ძალიან უნდა გაესვას ხაზი ყოველთვის, როდესაც იქნება ამაზე ლაპარაკი, იმას, რომ დაცული უნდა იყოს ის 17 პუნქტი, რომელიც წინ უძღვის ამ დასკვნით დებულებას.